ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ფაქტზე საგამოძიებო სამსახურმა ორი ფაქტი გამოავლინა. მეგობრის ყოფილი შეყვარებულის ინტიმური ფოტოების მოპოვება გავრცელებისთვის 20 წლის კაცი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ის დაზრალებულ ქალს Facebook-ის ყალბი გვერდით გაიცნო და ინტიმური ფოტოებისა და ვიდეოების გავრცელების მუქარით მორჩილება მოსთხოვა. პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ფაქტზე ასევე ხილებულია 23 წლის ქალიც. ნინო ჟიჟიაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებზე ის ისაუბრებს. გისმენინო. კეთის სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დღეს გამოაქვეყნა პირადი საიდუმლოს ხელყოფის ორი ფაქტი, პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის ორი ფაქტი. ერთ-ერთი მათგანის ბრალდებული არის 20 წლის ბიჭი, რომელიც უკვე არის დაკავებული. მან უკანონოდ მოიპოვა თავისი მეგობრის ყოფილი შეყვარებულის ინტიმური ფოტო ვიდეო მასალა. ამის შემდეგ შექმნა ყალბი Facebook გვერდი, დაუკავშირდა უკვე დაზარალებულს და დაიწყო მისი შანტაჟი. ის სთხოვდა სასიყვარულო ურთიერთობასაც და იმ შემთხვევაში ვაში თუ დაზარალებული ქალი არ შეასრულებდა ბრალდებულის მოთხოვნებს, ემუქრებოდა რომ გამოაქვეყნებდა ამ ინტიმურ ფოტო ვიდეო მასალას და ის ასეც მოიქცა. მას შემდეგ რაც ახალგაზრდა ქალისგან მიიღო უარი, მან ამ ყალბ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა მისი პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტოები და ვიდეოები. რაც შეეხება მეორე შემთხვევას, ამ შემთხვევაში დაკავებული არის 2000 წელს დაბადებული ქალი, რომელმაც ასევე შექმნა fake Instagram account-ი, დაუკავშირდა ყოფილ მულს და მასთან შევიდა ურთიერთობაში, მოიპოვა მისი ნდობა და გამოაგზავნინა შიშველის ხეულის ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა. ხოლო ამ ყველაფრის მიღების შემდეგ მისი ღირსების შელახვის მიზნით და როგორც სპეციალური საგამოძიებო სამსახურის გამომძიებელი ჩვენთან ამბობს, ახალგაზრდა ქალს ამოძრავებდა პირადი შურისძიების მოტივი. ისინი გაუგზავნა ყოფილი მულის ნათესავებს. ორივე ბრალდებული ამ ეტაპზე არის დაკავებული. დაკავებულ ახალგაზრდა ქალს ჰყავს ადვოკატიც, რომელიც ჩვენთან არ თანამშრომლობს და ამბობს, რომ ამ ეტაპზე მომხდართან დაკავშირებით არც მას და არც მის დაცვის ქვეშ მყოფს საჯაროდ საუბარი არ სურს. არა, მაგ აქ საქმესთან დაკავშირებით განცხადებას არ ვაკეთებთ და არ გვინდა საჯაროდ საუბარი უკეთესად. ეს საქმის მასალებს თუ გაეცანით? რა თქმა უნდა, საქმესაც გავეცანი, კომუნიკაციაც ჰქონდა, თუმცა მეც ვერაფერს ვერ გეტყვით რა. აღიარებს თავად ბრალს? მეც ვერაფერს ვერ გეტყვით ახლა. კარგით. კარგი, რა დევს საქმის მასალებში, ამასაც ვერ გეტყვით და ახლა. რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით, ვერა, იმიტომ რომ საჯაროდ არ ვსურს საუბარი. ბრალდებულმა უკანონოდ მოიპოვა მეგობრის ყოფილი შეყვარებულის ფოტო და ვიდეო მასალა, სადაც ასახული არის შეშო მდგომარეობაში. ის შემდგომაც სოციალურ Facebook-ზე შექმნა ყალბი გვერდი და დაუკავშირდა დაზარალებულს. იმის მუქარით, რომ ის გაურცელებდა ამ ფოტო და ვიდეო მასალას, სთხოვდა სხვადასხვა ქმედებების განხორციელებას, სთხოვდა სასიყვარულო ურთიერთობას. მას შემდეგ, რაც დაზარალებულისგან აღნიშნულზე მიიღო უარი, მისი ფოტო და ვიდეო მასალა განათავსა სოციალურ Facebook-ზე. გამოძიებით დადგინდა, რომ ქალბატონმა 2003 წელს Instagram-ზე შექმნა ყალბი გვერდი, რის შემდგომაც დაუკავშირდა ფილი მეუღლის დას, გაიცნო მას როგორც მამაკაცი, ჰქონდა მასთან ურთიერთობა, შევიდნენ ნდობაში და დაზარალებულს მოტყუებით გამოაგზავნა ფოტო და ვიდეო მასალა შიშო მდგომარეობაში და შემდგომ უკვე შურისძიების მოტივით ეს ფოტო და ვიდეო მასალა გაუგზავნა მის ნათესავებს. აღნიშნული კატეგორიის დანაშაული 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. კეცაბულების სახით ორივე ბრალდებულის მობილური ტელეფონებიდან ამოღებულია დაზარალებულების პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტო ვიდეო მასალა. ორივე ბრალდებული ახლა არის დაკავებული. საქმე არის აღძრული პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის მუხლით, რაც 4-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს.